ცოდნის ხარისხის და როგორ განსხვავდება ჩვენი მაყურებლების ცოდნის ხარისხი, იქნებ თანხვედრაშია სულ ყველაფერი და გამოსასწორებელი გვაქვს. შეიძლება არ ვარ ჩვენ ცოდნელები. თუ რა ინფორმაციას ფლობს ჩვენი მოსახლეობა. ნახოთ. თანამედროვე. კონტრაცეფციის რა საშუალებები გსმენიათ რომ გითხრათ? ვე მე არ ვიცი, მე არ ვიყენებ მაგ საშუალებებს პირადად. მე შეიძლება მოგვიყვია. 18 წელია, მე შეხებარა მაგ საერთოდ მსგავს რამეს და რა არაფერი არ ვიცი. რაც უფრო მეტი შვილი გეყოლება და მეტად იქნები დამოკიდებული მრავალ შვილებასთან, ოჯახთან, ყველაფერთან, ამას აჯობი. აო, მართლა ასე არა ვარ. რა ხდება? აა, რომ ეს იყენებ. ეშვაკის რქას. ყაბები და რეზინები ხო ეგრეთ წოდებული. პრეზერვატივი პრეპარატები არის სამედიცინო. მე რა გამჭირებია 4 შვილი იყოს უკვე. ყველაზე სანდო ალბათ პრეზერვატივია. პრაქტიკიდან გამომდინარე. პრეზერვატივი, აბები. თავად რომ მოსიყარა? პრეზერვატივი. აბები, სანთლები, პრეზერვატივი. თქვენ თვითონ რა საშუალებას იყენებთ? პრეზერვატივიც გამომიყენებია, აბებიც. რა ეგეთ თემაზე ნუგადა. ბაზარი არის. მოგეთ როგორც შევატყვეთ თქვენი ცოდნის ხარისხი და მოსახლეობის ცოდნის ხარისხი დაახლოებით ერთი და იგივე ეგრეთ წოდებული. პრეზერვატივი პრეპარატები არის სამედიცინო. მე რა გამჭირებია 4 შვილი იყოს უკვე. ყველაზე სანდო ალბათ პრეზერვატივია. პრაქტიკიდან გამომდინარე. დამოკიდებული მრავალ შვილებასთან, ოჯახთან, ყველაფერთან, ამას აჯობი. აო, მართლა ასე არა ვარ. რა ხდება? აუ, რომ ეს იყენებ. ეშვაკის რქას. ყაბები და რეზინები, ხო? კონტრაცეფციის რა საშუალებები გსმენიათ რომ გითხრათ? ვე მე არ ვიცი, მე არ ვიყენებ მაგ საშუალებებს პირადად. ცოდნის ხარისხის და როგორ განსხვავდება ჩვენი მაყურებლების ცოდნის ხარისხი, იქნებ თანხვედრაშია სულ ყველაფერი და გამოსასწორებელი გვაქვს. შეიძლება არ ვარ ჩვენ ცოდნელები. თუ რა ინფორმაციას ფლობს ჩვენი მოსახლეობა. ნახოთ. თანამედროვე. მე შეიძლება მოგვიყვია. 18 წელია, მე შეხებარა მაგ საერთოდ მსგავს რამეს და რა არაფერი არ ვიცი. რაც უფრო მეტი შვილი გეყოლება და მეტად იქნება.